დისკუსია ახალგაზრდების საჭიროებებზე რადიო ათინათის ეთერში. გადაცემა მომავლის თაობა. გვისმინეთ, გვიყურეთ და იაქტიურეთ Facebook-ზე. ან დაგვირეკეთ 571-07-1059. ყოველ ხუთშაბათს 16 საათსა და 15 წუთზე. შემოგვიერთდით და დავიწყოთ ცვლილებები ერთად. მოგესალმებით, ეს გახლავთ პროგრამა მომავლის თაობა. მივესალმები რადიო თინათის მსმენელს და ასევე მაყურებელს. ჩვენ გახლავართ ახალგაზრდები, რომლებსაც გვინდა განვიხილოთ ის თემები, რაც ახალგაზრდებს აწუხებთ და შეგვიძლია გარკვეული პრობლემების მოგვარება. დღევანდელი ჩვენი თემა გახლავთ, საუბრის თემა იქნება თვითმმართველობები და თვითმმართველობებთან ახალგაზრდების თანამშრომლობა. ჩემი თანაწამყვანები მინდა რომ წარმოგიდგინოთ, არის ჩვეულებრივი ახალგაზრდები, აქტიური გოგონები, კოსხელი საჯარო სკოლის მოსწავლე, ქეთი თორდია და ასევე სამოქალაქო კლუბის ესე ვთქვათ წევრი და თეკო შონია, ობიჯის საჯარო სკოლის მოსწავლე და სამოქალაქო კლუბის ლიდერი ასევე. გოგოები დაწვრილებით განიხილავენ და მიმოიხილავენ თვითმმართველობასთან თანამშრომლობას, რა სახის გამოცდილება აქვთ და ასევე ერთი ძალიან კარგი ინფორმაცია გვაქვს რომ ამ მიმართულებით ჩავატარეთ კვლევა, რომელსაც ქეთი თორდია ხელმძღვანელობდა და ამ მიმართულებით დაწვრილებით ინფორმაციას გვესაუბრება და გვეტყვის რა შედეგები აჩვენა ჩვენმა კვლევებმა თვითმმართველობასთან დაკავშირებით. ქეთი, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმები რადიო ათინათის მაყურებელს. ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, სადაც უმრავლესი ნაწილი გახლდათ 15 წლიდან 25 წლამდე ასაკის მქონე ახალგაზრდა. ასევე ჩვენ დავინტერესდით, რამდენად ხშირად მიმართავდნენ ახალგაზრდები ადგილობრივ თვითმმართველობას, მათი აზრით მიმართავენ თუ არა მათ ერგული მყოფი ახალგაზრდები თვითმმართველობას, ასევე რა აქტიობა ღონისძიებების ჩატარება შესაძლებელი იმისათვის, რომ გამოვიწიოთ მეტი ახალგაზრდის ჩართულობა და ამ ყველაფერ დადებითთან ერთად რა თვისებები უყალიბდება ახალგაზრდას ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობის პერიოდში. რაც შეეხება უშუალოდ კვლევის პასუხებს, ახალგაზრდების უმრავლესობა ფიქრობს, რომ უმრავლესობა არ მიმართავს ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობას. ასევე მინდა დავამატო, რომ არა მარტო ახალგაზრდები, არამედ 25 წელს ზემოთ საზოგადოებაც ფიქრობს, რომ არ მიმართავენ ახალგაზრდები ადგილობრივ თვითმმართველობას. იმაზე თუ რა არის ამის მიზეზი, რატო არ მიმართავენ და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადგილობრივ თვითმმართველობას ძალიან საინტერესო პროექტები აქვს გამოცხადებული ახალგაზრდებთან მიმართებაში და ისინი ასე ვთქვათ ითხოვენ კიდეც რომ ახალგაზრდები აქტიურად ჩაერთონ. აი ახალგაზრდები რას ახსახელებენ იმის მიზეზად, რატო არ ერთვებიან თვითმმართველობის აქტივობებში? ჩვენ დავინტერესდით ზუსტად ამ კითხვით ვიყავით და მათ თქვეს რომ ახალგაზრდები იმიტომ არ მიმართავენ ადგილობრივ თვითმმართველობას რომ ისინი არ არიან სწორად ინფორმირებული როგორი თანამშრომლობს სწორად ადგილობრივ თვითმმართველობასთან. ასევე დავსვით ესეთი კითხვა, თუ რა აქტიობა ღონისძიებების ჩატარება შესაძლებელი იმისათვის, რომ ესე ვთქვათ, ჩავრთოთ მეტი ახალგაზრდა და მათ მომრავლესობამ განაცხადა, რომ შესაძლებელია უშუალოდ ამ თემასთან დაკავშირებული ტრენინგების ჩატარება, ასევე კარგი იქნებოდა თუ მასწავლებლები ჩაერთვებოდნენ და თავიანთ მასწავლებლებს აუხსნიდნენ, თუ როგორი თანამშრომლო სწორად ესე ვთქვათ ადგილობრივ თვითმმართველობასთან. ანუ მასწავლებლების ჩართულობა ურჩევნია. პირდაპირი კომუნიკაცია თქვენ არც თქვენი ახალგაზრდების აზრით მაინტერესებს. მე ფიქრობ რომ ახალგაზრდებისა და თვითმმართველობის წარმომადგენლების პირდაპირი კომუნიკაცია უფრო არ გააადვილებს ამ საკითხს, ვიდრე შუაში რომ მასწავლებელი დირექცია და სკოლა ჩავრთავთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ ახალგაზრდები? ჩემი აზრით კარგი იქნება თუ მასწავლებელი აუხსნის მოსწავლეს თუ როგორი თანამშრომლო სწორად ადგილობრივ თვითმმართველობასთან, შემდგომ უკვე პირდაპირი კავშირი რა თქმა უნდა უკეთესი იქნება ახალგაზრდის. პირველად ვიღაცა ასე ვთქვათ, არა ვიღაცა, არამედ მასწავლებელი და სასკოლო დირექცია. რაც შეეხება იმას, თუ რა უნარჩვევები უყალიბდება ამ დროს ახალგაზრდას, მათ ძალიან საინტერესოა, ხო? მათ უმრავლესობამ თქვა, რომ ამ დროს ახალგაზრდას უყალიბდება პასუხისმგებლო უნარიანობა, ხდება მეტად კომუნიკაბელური და რაც მთავარია, იგი ხდება აქტიური მოქალაქე. დიახ. ასევე დავსვით კითხვა, თუ რა სახის ესე ვთქვათ თანამშრომლობა ქონიათ ადგილობრივ თვითმმართველობასთან? მათ ქონიათ თემის პრობლემებთან დაკავშირებული, ასევე სკოლასთან დაკავშირებული და ზოგიერთ მათგანს სამსახურთან დაკავშირებული პრობლემების გამოც მიმართავს ადგილობრივ თვითმმართველობისთვის. და მოუგვარებიათ კიდეც ეს პრობლემები და უთანამშრომლიათ, ხო? ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო. ქეთი, კვლევას კიდევ ცოტა ხანში დავუბრუნდებით, უბრალოდ რადგან ამ პროექტებთან დაკავშირებით ვსაუბრობთ. მოდი თეკოსაც ვკითხოთ. მე როგორც ვიცი, პროგრამა მომავლის თაობის ფარგლებში თქვენ ქონდათ სასკოლო პროექტი და არა ერთი, რომლის ფარგლებშიც თვითმმართველობასთან თანამშრომლობდით, ხო თეკო? აი ცოტა ამაზეც რომ მოგვიყვეთ, შენი გამოცდილება გითხრა, გითხრა ამ თვითმმართველობასთან როგორ დაიწყეთ საერთოდ თანამშრომლობა?
მოგესალმება, რატომ დაიწყეთ, რატო გაგიჩნდათ საერთოდ ამის იდეა, ხო? კი, მოგესალმებით პირველ რიგში. დასაწყისში ჩვენი თანამშრომლობა მცირე პროექტებით დაიწყო, როგორც იყო მაგალითად ზებრგადასასროლის მოხატვა და ჩვენ თვითმართველობის განგჭირდებოდა უბრალოდ ნებართვა, მაგრამ შემდეგი პროექტი, რომელიც ჩვენ დაიწყეთ სამოქალაქო პროგრამის ფარგლებში, ეს იყო თემის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემის მოგვარება, რაც ახალგაზრდებს აწუხებდათ. ანუ დავაკონკრეტებ, რომ ჩვენ ახალგაზრდებს არ გვქონდა ისეთი ადგილი, სადაც შევიკრიბებოდით, არ გვქონდა სკვერი, გამწონებული ადგილი, ესე ვთქვათ. ეს პრობლემა გადაწყდა ახალგაზრდა, გადაწყდა რა, ეს პრობლემა აღვიქვით ახალგაზრდებმა და გადავწყვიტეთ ამ პროგრამაში სწორედ ამ პროექტით ჩართვა. პირველ რიგში, როცა ასეთი მასშტაბის პროექტის განხორციელება გვინდოდა, აუცილებლად თავიდანვე უნდა მიგვემართა თვითმართველობისთვის. ნუ ძალიან ბევრი თეორიული ცოდნა ჰქონდა იმასთან დაკავშირებით, როგორ დაგვეწერა წერილი, როგორი იქნებოდა სწორი და ასე შემდეგ, მაგრამ პირველად პრაქტიკაში ამის გამოყენება ყოველთვის რთულია. Da პირველად არც ჩვენთვის იყო ადვილი, ზოგს ეს საინფორმაციო ბუკლეტები გვეკავა, ზოგს სამოქალაქო განათლების წიგნი. Ну, მოკლედ, როგორც იქნა დავწერეთ ეს წერილი, მივედით თვითმართველობაში და ყველაზე რთული მგონი ის არის, აი, ახალგაზრდებს ყოველთვის გონია, რომ რახან ჩვენ ახალგაზრდები ვართ, ბავშვები ვართ, აი, ჩვენს აი ამ პრობლემას, ჩვენს ნათქვამს იმდენად გულთან ახლოს არ მიიტანენ. თუმცა ჩვენი თვითმართველობა ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი, იმიტომ რომ როდესაც მერიაში შევედით, ვუთხარით ამ პროგრამის შესახებ, ამ პროექტის შესახებ, მაგრამ რაღაცა იმდენად დიდი დადებითი ემოცია წამოვიდა, რომ ესენი არიან ჩვენი ახალგაზრდები, ესენი არიან აქტიური ადამიანები და ჩვენ მათ გვერდით დავდგებით ყოველთვის შეძლებს და გვარად, რა თქმა უნდა. ანუ ყოველთვის ეს არის მნიშვნელოვანი, რომ პირველი ნაბიჯის გადადგმა გვიჭირს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ აღნიშნა და მაგალითად. ხო, და არ გვაქვს მოტივაცია იმის, ანუ გონია, რომ ჩვენ არ მოგვისმენენ, იმიტომ რომ არ ბავშვები ან ეს პრობლემა, რომელიც ჩვენ აღვიქვით, არ იქნება მეტად მნიშვნელოვანი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვითმართველობისგანაც წამოვიდეს მეტი ყურადღება ახალგაზრდების მიმართ, რომ ჩვენი მოტივაციაც ამაღლდეს და უფრო მოტივირებულები მივიდეთ მათთან, უფრო თავდაჯერებულები. კი ბატონო, თეკო, აი შენ ესეთი ძალიან საინტერესო და მრავალხრივი გამოცდილება გქონდა. აი ეხლა უკვე დამწყებ ახალგაზრდებს რას ურჩევდი, როგორ მოიქცნენ? აი თქვენ ესე ვთქვათ, ყავდათ, ქონდათ ეს პროგრამა მომავლის თაობა, რომელმაც გიბიძგათ, გეთანამშრომლათ ადგილობრივ თვითმართველობასთან, ხო? ახალგაზრდა, რომელიც არც ერთ პროგრამაში არ არის ჩართული და სასურველია, რომ თანამშრომლობდეს თვითმართველობასთან და გამოიყენოს ის შესაძლებლობა, რასაც ადგილობრივი მერია, მუნიციპალიტეტი კალიტეტი აძლევს. აი, რას ურჩევდი, როგორ მოიქცეს, როგორ დაიწყოს მასთან თანამშრომლობა და რა უნარებს შეძენს ეს თანამშრომლობა? ანუ რისთვის უნდა დაიწყოს ზოგადად მასთან, ასე ვთქვათ, ურთიერთობა ადგილობრივ თვითმართველობასთან ახალგაზრდამ? რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ან თემანდელი გადაცემა რა თემაზეც გვაქვს? აი, ამაზე მინდა რომ ყურადღება გავამახვილოთ, ხო? რა თქმა უნდა, როგორც აღნიშნე, პირველი ნაბიჯის გადადგმა ყოველთვის რთულია, მაგრამ ზოგადად თვითმართველობა ძალიან ბევრი ისეთ პროექტს გვთავაზობს, სადაც ახალგაზრდებს საკმაოდ აქტიურად შეგვიძლია ჩართვა. უბრალოდ მთავარი არის პირველი ნაბიჯის გადადგმა, უნდა გვჯეროდეს საკუთარი შესაძლებლობების და იმის, რომ ისინი აუცილებლად მოგვისმენენ, ჩვენ ამ პრობლემას აღვქვამთ სწორად და ისინი დაგვეხმარებიან შესაბამისად პრობლემის გადაჭრაში. იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებას ჭირდება აქტიური ახალგაზრდები და შესაბამისად, რა თქმა უნდა, თვითმართველობასაც ეს ძალიან ახარებს. ჩვენ ამდენად აქტიურები ვიქნებით, ჩვენი საზოგადოებაც მეტად უფრო აქტიური და ჯანსაღი იქნება. და რაც შეეხება ის უნარჩვევები, რასაც ჩვენ ადგილობრივ თვითმართველობასთან თანამშრომლობაში შეგვწენს, ეს არ რჩება მხოლოდ ამ ფარგლებში, იმიტომ რომ ის თავდაჯერებულობა, ის პასუხისმგებლობა, ის აქტიურობა, რასაც ეს ურთიერთობა ჩვენ გვაძლევს, გამოგვადგება ცხოვრებაში უფრო მაღალი ორგანოს წარმომადგენლებთან თანამშრომლობაში და ასე შემდეგ. ხო, მე როგორც ვთქვი, ელემენტარულად ოფიციალური წერილის წერას კი ისწავლეთ, რომელსაც თქვენ კლუბის წევრები ოფიციალურად მერიაში შეხვედით და ესე ვთქვათ, თქვენ თვითონ დაწერეთ ეს ყველაფერი, ხო? რა თქმა უნდა, მასწავლებლის დახმარებით, მაგრამ ესეც ხო გამოცდილება იყო, რომელსაც მომავალში აუცილებლად გაიზიარეთ. კი, ნამდვილად თავიდან ყველაფერი მასწავლებლის დახმარებით ხდებოდა, მაგრამ დღეს კლუბის ნებისმიერ წევრს თამამად შეგვიძლია წერილის დაწერა და უკვე დამოუკიდებლად მიმართოთ თვითმართველობას. კი, ბატონო.
ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა თეკო. კეთი, ჩვენ ძალიან საინტერესო მიმართულებით მივდივართ და აი ახალგაზრდების კვლევაში ხომ არ იყო რამე გამართკმული ინიციატივა თუ რა სახის აქტივობები უნდა ჩატარდეს იმისთვის, რომ ახალგაზრდები უფრო მეტად დაინტერესდნენ. მე ვიცი რომ აღნიშნე შენ, რომ აი მასწავლებელი ჩაერთოს, მაგრამ რას ისურვებდნენ აი თვითმართველობის მხრიდან? რა აქტივობები უნდა განხორციელდეს ისეთი, სადაც ახალგაზრდები უფრო აქტიურად ჩაერთვებიან? ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ეს კვლევა არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ ჩვენ ადგილობრივ თვითმართველობასაც რაღაცა რჩევები მივცეთ, რა შეიძლება გაკეთდეს და რა თანამშრომლობაზე უფრო წამოვლენ ახალგაზრდები, ხო? აი კვლევამ რა აჩვენა ეს, რო გითხრა? დიახ. როდესაც ვიკითხე თუ რა აქტიობა ღონისძიების ჩატარება იქნებოდა საჭირო, რომ გამოიწვიოთ მეტი ახალგაზრდის ჩართულობა, ასევე მათმა უმრავლესმა ნაწილმა თქვა, რომ კარგი იქნებოდა უშუალოდ ამ თემასთან დაკავშირებული ტრენინგები, ტრენერები ანუ შეასწავლიან მოსწავლეებს და ახალგაზრდებს, თუ როგორი თანამშრომლობა სწორად თვითმართველობასთან, ამასთან ერთად კარგი იქნება თუ თვითმართველობიდან წამოვა უფრო მეტი პროექტები, სადაც მეტი ახალგაზრდა შეძლებს ამ პროექტში ჩართულობას. კარგი, ძალიან კარგი. მიხარია, რომ ესე თქვა, ეს დაქტიური ახალგაზრდები ხართ. როგორც ყველა გადაცემაში, ასე ვთქვათ, ჩვენ ვცდილობთ იმ თემის, რა თემაზეც გვაქვს გადაცემა, იმ თემის ირგვლივ გაერთიანებული რგოლი ჩავრთოთ ხოლმე. და დღეს, ასე ვთქვათ, სტუმრად ყავს რადიო ჩართვაში დავით შამათავა, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროსი. დავით, თუ გესმით ჩემი ხმა? კი, მესმის, სალამე, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით რადიოს მსმენელებს. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დრო გამონახეთ და ჩაგვერთეთ. თვითონ ახალგაზრდების მოთხოვნა იყო, რომ თქვენთან ყოფილიყო ჩართვა და თქვენგან გაიგოთ, ასე ვთქვათ, კომპეტენტური პიროვნებისგან ის ინფორმაცია, რაც მათ აინტერესებდათ. დათო, სამეგრელოს რეგიონში რამდენად აქტიურად არიან ახალგაზრდები ჩართულები თვითმართველობის საქმიანობაში? რამდენად აქტიურად თანამშრომლობენ თქვენთან? აი თქვენი მხრიდანაც გვინდა, რომ გავიგოთ ეს ინფორმაცია. კი ბატონო, სამეგრელოზე მოსვანეთის მასშტაბით ვარიტყვი, მაგრამ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაგალითზე მოგაწვით ყველანაირი ინფორმაციას ახალგაზრდული ჩართულობის შესახებ. უნდა გითხრათ, რომ პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი საერთოდ განუხრელად უჭერს ხარს იმას, რომ არაფერი არ უნდა კეთდებოდეს ახალგაზრდებისთვის მათი აქტიური ჩართულობის გარეშე. და ასევე ბოლო პერიოდში ჩატარებული წლების თანახმად საგრძნობლად არის გაუმჯობესებული ურთიერთობა და დამოკიდებულება ახალგაზრდებსა და მუნიციპალურ ხელისუფლებას შორის. გვაქვს უფრო მეტი მომართვიანობა ახალგაზრდების მხრიდან, როდესაც შეიქმნა ჩვენთან ახალგაზრდებისთვის პროექტების დაფინანსებისა და თანადაფინანსების პროგრამა, გაიზარდა ახალგაზრდების მომართვიანობა მუნიციპალიტეტის მიმართ. ხდებით ყოველდღიურ რეჟიმში სხვადასხვა სექტორის ახალგაზრდებს, რომ მაქსიმალურად ავსახოთ ბიუჯეტში მათი სურვილები და იდეები. ჩვენ გვინდა ასევე შექმნათ ახალგაზრდებისთვის კიდევ უფრო ძლიერი და მდგრადი ჩართულობის მექანიზმი გადაწყვეტილების მიღების პროცესზე მათი რეალური ზეგავლენის უზრუნველსაყოფად. და საბოლოო ჯამში ახალგაზრდული პოლიტიკის მიზანიც ისაა, რომ ახალგაზრდებთან ერთად შეძლოთ ახალგაზრდული პოლიტიკის პოპულარიზება და აღიარება ჩვენს მუნიციპალიტეტში. კი ბატონო, დათო, მე როგორც ვთქვი, ჩვენ ეს ახალგაზრდული პოლიტიკის დოკუმენტი გვაქვს და შევქმნით და ბოლომდე არის თუ არ ვთქვი შექმნილი. იცით, როგორც სპეციალისტს ამ მიმართულებით რა მინდა რომ გკითხოთ, რა უნდა გავაკეთოთ, ესე ვთქვათ, ანუ მუნიციპალიტეტმა რა უნდა გააკეთოს ისეთი, რომ ახალგაზრდები უფრო მეტად აქტიურად ჩაერთონ? ჩვენ როგორც ესე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები აქტიურად ვცდილობთ ვიყოთ მედიატორი ამ თანამშრომლობისა და ჩართულობის. ახალგაზრდებს როგორ უნდა გავუხვიძოთ ეს мотиваცია, რომ უფრო მეტად ითანამშრომლონ ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან? იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი თანამშრომლობის მაგალითები, სადაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო ჩართული და ეს ძალიან წარმატებული მაგალითები იყო. და გვინდა რომ სხვებიც ჩაერთონ, სხვა ახალგაზრდებიც, რა აქმედებები და აქტივობები შეიძლება განხორციელდეს, რომ ეს ახალგაზრდები უფრო აქტიურად ჩაფრთოთ? თქვენ რას ფიქრობთ? აი, ჩართულობის რეალური მაგალითები ჩვენს მუნიციპალიტეტში უკვე გვაქვს ახალგაზრდების მხრიდან და ამ მაგალითებსაც მოვიდა ჩვენ გუნდში. როდესაც შეიქმნა ეს ახალგაზრდული ინიციატივების დაფინანსების პროგრამა, უკვე გაიცა 9 ახალგაზრდულ ორგანიზაციაზე.
რომლის ბენეფიტებითაც ისარგებლა 500-მდე მეტმა მოზარდაეს თავის წარმომადგენელმა. ჩვენ თუ მანამდე მერიაში გეძმებოდა კონკრეტული ღონისძიებები, ჩვენ უკვე გავიტანეთ გარეთ და უკვე ახალგაზრდებს ეკითხებით თუ რა ღონისძიებები, თუ რა აქტივობები და პროექტების განხორციელება სურთ მათ და მათი იდეების და ინტერესების გათვალისწინებით მოხდება შემდგომში ღონისძიების დაგეგმა. ჩვენ ფაქტურად გზა გაუხსენით ახალგაზრდებს, რომ მათთან ერთად შევძლოთ სხვადასხვა სახის სპორტული და ინტელექტუალური ღონისძიებების ჩატარება ზუგდიდის მუნიციპალიტეტში. ჩვენი კარი ღია, ყოველდღიურად ხვდებით ახალგაზრდებს, სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებს, რომ მაქსიმალურად ამოვიყოთ ახალგაზრდებისგან მათი ინტერესები და სურვილები, რომ შემდგომში მოხდეს მათი რეალიზება რეალურად მუნიციპალიტეტში. კი ბატონო, დათო, ძალიან დიდი მადლობა. მე პირადად ძალიან ბევრი მაგალითი მაქვს, როდესაც ჩვენი პროექტის ფარგლებში აქტიურად თანამშრომლობთ თქვენთან, თუმცა მინდა რომ კიდევ უფრო მეტმა ახალგაზრდა ჩვენგან დამოუკიდებლად მოახდინოს თქვენთან თანამშრომლობა და იმედი მაქვს რომ მალე ასეც იქნება. დიდი მადლობა რომ ჩაგვერთეთ. მადლობა თქვენ. წარმატებები. ჩვენს პირდაპირ ეთერში ერთ წუთიანი სარეკლამო ჭრა გვაქვს, მალე დაგიბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით. მოკლედ ახალგაზრდებო მითხოთ კიდევ რამდენიმე კითხვა მაქვს ამ თვითმმართველობასთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ პროექტების ფარგლებში ვახორციელებთ სხვადასხვა აქტივობებს და სასკოლო ცხოვრებაში აქტიურად ვართ ჩართულები, გარდა ამისა თვითმმართველობასთან რა მიმართულებით თანამშრომლობთ? არის თუ არა რაღაცა ისეთი პროგრამები, რაც გინდათ, რომ თქვენს ახალგაზრდებს, სხვა ახალგაზრდებსაც გაუზიაროთ, ხო? გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჩვენი პროგრამა მთლიანად ემსახურება ახალგაზრდებს უფრო მეტად გააქტიურებას, მათ პრობლემებს და გამოწვევებს საუბარს, გამომდინარე იქიდან, გვინდა რომ ჩვენი განუცდილება, რაც გვაქვს, ეს გავუზიაროთ სხვა ახალგაზრდებს და ამიტომ თქვენს ნებისმიერ ახალგაზრდას შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ და თქვენს აღმოჩნდეთ ქეთისა და თეკოს ადგილას და ესე თქვა ძალიან საინტერესო გადაცემა წავიყვანეთ, ხო? შეიძლება მე მომავალში უკვე ჩემს გარეშეც მოხდეს ეს ყველაფერი და დამოუკიდებლად შევწყოთ, ხო? თეკო, ქეთი, გაგვიზიაროთ თქვენი განუცდილება სხვა ახალგაზრდული აქტივობების მიმართულებით და თვითმმართველობასთან თანამშრომლობის მიმართულებით, რა თქმა უნდა, თუ გვაქვს. ხოი, ამ შემთხვევაში აღნიშნავ საინიციატივო ჯგუფს, ქალბატონი ხათათორდიას მეთაურობით. საინიციატივო ჯგუფში არის შესაბამისი, ნუ, მსურველი ახალგაზრდები. სად არის ეს, როგორ ვთქვა? წალენჯიხის მუნიციპალიტეტში არის საინიციატივო ჯგუფი. ამ საინიციატივო ჯგუფმა განახორციელა არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი, ჰქონდათ ფესტივალი წალენჯიხაში და ძალიან აქტიურად თანამშრომლობენ და თანამშრომლობთ თვითმმართველობასთან და ეს თანამშრომლობა არის ყოველთვის ნაყოფიერი და ყოველთვის არის შედეგიანი. თვითონ წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მასშტაბით დაინტერესებულ აქტიურ ახალგაზრდებს თავისუფლად შეუძლიათ იყოთ ჩვენი წევრი. რა საკეთებთ ხოლმე ამ საინიციატივო ჯგუფის ფარგლებში ეს რომ მითხრათ? ჩვენ ნუ ზოგადად სხვადასხვა ღონისძიებებში ვართობთ, როგორც აღნიშნე ჩავატარეთ ფესტივალი. ძალიან საინტერესო. ნამდვილად საშემოდგომო ფესტივალი იყო. კიდევ ძალიან ბევრ აქტივობას გეგმავთ. ძალიან ბევრი პრობლემის გადაჭრისკენ მიმავალ გზებზე ვდგავართ, ესე ვთქვათ. თვითმმართველობა როგორ გეხმარებოდა თამ მიმართულებით, ესეც რომ ვთქვით. თვითმმართველობა გეხმარებოდა ძალიან, აი თუნდაც ფესტივალის ორგანიზებაში, დაგეგმვაში, ჩატარებაში, თვითმმართველობა იყო აბსოლუტურად ჩვენს გვერდით. ანუ ჩვენი თვითმმართველობა ეს ტექნიკური აღჭურვილობა ტრანსფერში დაგეხმარეთ. ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ზუგდიდშიც ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში ათინაც აქვს ყოველწლიურად ახალგაზრდული ფესტივალი, გაეროს მოსახლეობის ფონდთან ერთად ვახორციელებთ, იქაც აქტიურად თანამშრომლობთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან, თუმცა წელს პანდემიის გამო სამწუხაროდ ეს ჩვენი აქტივობა არ ჩატარდა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ შემდგომას მაინც გვექნება. ქეთი, შენი განცდილებაც რო გაგვიზიარო ამ მიმართულებით, რამდენად აქტიურად თანამშრომლობთ და თუ არ თანამშრომლობთ, თუ აპირებთ რომ ითანამშრომლოთ და რამ გიბიძგათ ამისკენ, ან мотиваცია თუ გაქვთ ამის, ხო? არც ის არის დასაძრახი, რომ შეიძლება არ გვინდოდეს თვითმმართველობასთან თანამშრომლობას, იმიტომ რომ თანამშრომლობა, იმიტომ რომ არ ვიცი ცით რა არის და ჯერ ვიწყებთ, ხო? აი თქვენთან კორცხელის საჯარო სკოლაში ან სოფელ კორცხელში მუნიციპალიტეტში რა დამოკიდებულება ამ მიმართულებით, რა სიტუაცია რა გვითხრა?
ჩვენ კორცხელი საჯარო სკოლის მოსწავლეებს გვინდა და სოფელში ქონდა და სკვერი, როგორც თეკომას ახსენა, ასევე ჩვენთანაც არის ეს პრობლემა. ანუ შევარჩიეთ, ესე ვთქვათ, ტერიტორია, სადაც შესაძლებელი იქნებოდა სკვერის კეთილმოწყობა, თუმცა ამ ტერიტორიაზე იყო არასასურველი ხის მორები, რომელიც მოსახლეობასაც ხელს უშლიდა და გვინდა და შესაბამისი სამუშაოების ჩატარება, რადგანაც გადაეტანათ ეს ხის მორები. მე და კიდევ რამოდენიმე მოსწავლემ გადაწყვიტეთ მიგვემართა თვითმართველობისთვის, მიმართეთ, დაკვირდნენ, რომ ესე ვთქვა, შეასრულებდნენ შესაბამის სამუშაოებს, თუმცა ყველაზე ცუდი ის იყო, რომ სამწუხაროდ ეს აქტივობა ვერ განვახორციელეთ, რადგანაც ქვეყანაში განვითარებული მოვლენები. კი ბატონო, თვით იზოლაცია და პანდემიამ შეგუშალა ხელი. ანუ თქვენც აქტიურად აპირებთ, რომ ითანამშრომლობთ ადგილობრივ თვითმართველობასთან. მაგრამ მომავალში განვახორციელებთ აუცილებლად ამ აქტივობას. კი ბატონო, ძალიან კარგი. სმენელი ყავს თუ არ ცდები ხაზზე. მოგესალმებით. მოგესალმებით, ნია ყვარაცხელია. მაქვს უშუალო კითხვა თეკოსთან და ქეთისთან. თუ რა უნარები შეიძინეს მათ თვითმართველობასთან თანამშრომლობის დროს? კი ბატონო, ნია მადლობა. დაახლოებით ამ კითხვებს გაგვიმა უპასუხეს, მაგრამ შეგიძლიათ ხელახლა უპასუხოთ და თქვენი გაბეჭდილება კიდევ ერთხელ გაიზარდეთ. რა კონკრეტული უნარები შეიძინეთ თანამშრომლობის დროს? ჩემთვის და მე მაგალითად გახდი უფრო კომუნიკაბელური, უფრო თავდაჯერებული და ყველაზე მნიშვნელოვანი ის პასუხისმგებლობის გრძნობა, რასაც ამ დროს იძენ. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რაც კვლევებმა აჩვენა სხვათა შორის და კეთილ აღმოჩნდა. კეთი, შენ თუ გაქვს ამის გამოცდილება? კიდევ შემიძლია დავამატო ის, რომ ასე ვთქვათ, გავხდი მეტად თავდაჯერებული და ჩემი აზრით ეს ყველაფერი უწყობს ხელს ჩამოვყალიბდეთ დამოუკიდებელ ადამიანად. და ესე ვთქვათ, მოკიდებლადაც მივიღოთ სხვადასხვა გადაწყვეტილებები და ალბათ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, როდესაც შენ რაღაცა საქმეს აკეთებ პასუხისმგებლობით და ბოლოს ხედავ კიდეც ამ საქმის შედეგს, ხო? აი, როგორც მაგალითად თქვენი სკვერის შემთხვევაში იყო და ეს შედეგი ალბათ ძალიან სასიამოვნოა, ხო? და იმედი მაქვს, რომ ქეთისაც გამოუვა ეს ყველაფერი. მსმენელი არ ყავს თუ არ ცდები მეტი, მაგრამ მინდა რომ ესე ვთქვათ, ახალგაზრდებს მოუწოდო, რომ იაქტიურად ჩაერთეთ აქტიურად, გავერთიანდეთ და შევცვალოთ ის დღევანდელი რეალობა, რაც არის და მე ვფიქრობ ამ ყველაფერში ახალგაზრდები უფრო აქტიურად უნდა ჩავერთოთ. ძალიან დიდი მადლობა თანაწამყვანებო, ახალგაზრდებო, ესე ვთქვათ, ძალიან საინტერესო თემისთვის. შემდეგი გადაცემა ასევე გვექნება ხუთშაბათს და არჩეული გვაქვს თემა პროფესიების არჩევა. მე ვფიქრობ ეს ძალიან საინტერესო თემა იქნება ახალგაზრდებისათვის და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ შემოგვიერთდეს ეს დარეკოს გადაცემაში ჩაერთოს, თქვენც იყოთ თანაწამყვანი გოგოების ადგილას. და ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს არის გადაცემა მომავლისთაობა, რომელსაც პროგრამა მომავლისთაობა ახორციელებს PH International-ის მხარდაჭერით ლიანაც საქართველოსში და პარტნიორი გახლავთ ასოციაცია ათინეთი. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. მე ვფიქრობ, რომ საინტერესო და საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ. მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა. დისკუსია ახალგაზრდების საჭიროებებზე რადიო ათინათის ეთერში. გადაცემა მომავლის თაობა. გვისმინეთ, გვიყურეთ და იაქტიურეთ Facebook-ზე. ან დაგვირეკეთ 571-07-1059. ყოველ ხუთშაბათს 16 საათსა და 15 წუთზე. შემოგვიერთდით და დავიწყოთ ცვლილებები ერთად. რეკლამა.